პროკრედიტ ბანკის ქართულ ბაზარზე ოპერირებიდან 20 წელი გავიდა. Როგორ აფასებს 20 წლიან ისტორიას სრულად გერმანული კაპიტალით შექმნილი ბანკი, რას თვლის მთავარ მიღწევად და რას თავაზობს მომხმარებელ სამომავლოდ. ეს არის დღეს ბიზნეს პარტნიორის მთავარი თემა, ჩემი თანაწამყვანი კომპანია გურიელის გენერალური დირექტორი მიხეილ ჭკუასელია, ჩვენს კითხვებს კი პროკრედიტ ბანკის საქართველოს დირექტორი ქალბატონი ქეთე მახუსკივაძე უპასუხებს. მოგესალმებით და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან. მოგესალმებით, გილოცავთ იუბილეს და ვიდრე ჩვენს გადაცემას და ჩვენ საუბარს დავიწყებდეთ თქვენ ბანკზე, მინდა აქედან ჩვენი გადაცემიდან შევეხმიანო და მივესალმო ჩვენს აბიტურიენტებს, რომელთათვისაც დღეს დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდით მათ ცხოვრებაში, ისინი პირველ დამოუკიდებელ ნაბიჯებს დგამენ და მინდა გითხრათ, რომ ბიზნესი, ისევე როგორც ჩვენი ცხოვრების ყველა მიმართულება ელოდება ახალგაზრდობას, გელოდებათ აბიტურიენტებო თქვენს და რაც უფრო მალე მოხვალთ მით უფრო მეტად გაგვახარებთ თქვენი ახალი იდეებით და შემართებით. 20 წელი ქართულ ბაზარზე ეს არ არის ბევრი ბანკისათვის, ჩვენ ვიცით უფრო ხანგრძლივი ისტორიის მქონე ბანკები მსოფლიოში, მაგრამ ჩვენი ქვეყანაც ძალიან ახალგაზრდაა. მეორე რესპუბლიკა არის ძალიან ახალგაზრდა და პრაქტიკულად იმ 10 წლეულის ბოლოს, როდესაც ჩვენ დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ, გერმანულმა კაპიტალმა მიიღო გადაწყვეტილება და 100%-ით დააფუძნა 100%-იანი უცხოური ინვესტიციის ბანკი, პროკრედიტ ბანკი. გვიანბეთ მოკლედ 20 წლის შესახებ. იმ გზის შესახებ, რომელიც საქართველოსთან ერთად გაიარა პროკრედიტ ბანკმა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. სწორად ბრძანეთ, რომ 20 წელი არ არის ნამდვილად ხანგრძლივი პერიოდი, თუმცა ალბათ საქართველოსთვის და ქართული საბანკო სექტორისთვის ეს საკმაოდ დიდი გამოცდილება. 99 წელს პროკრედიტ ჯგუფმა გადაწყვიტა ინვესტიცია განეხორციელებინა საბანკო სექტორში საქართველოში. და მე მინდა გამოვყო სამი ძირითადი ეტაპი ამ 20 წლის განმავლობაში ბანკის საქმიანობისა. ესე იგი, პირველ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ჩვენი, ასე ვთქვათ, მიზანი იყო, რომ საფინანსო მომსახურება ყოფილიყო მაქსიმალურად ხელმისაწვდომი მცირე და ძალიან მცირე ბიზნეს კლიენტებისთვის. თუმცა შემდეგ გარკვეულ გამოცდილებასთან და ცვლილებებთან ერთად ფოკუსი შეგვეცვალა და უფრო მეტი ყურადღება და კონცენტრაცია მიმართული გახდა მცირე და საშუალო ბიზნეს კლიენტებზე, ანუ უფრო მაღალ სეგმენტზე. ეს პირველი ეტაპი არის ის პერიოდი, როდესაც ჯერ კიდევ ახალი არის პატარა მცირე და წვრილი მეწარმეებისათვის საბანკო სერვისებთან შეხება და ბევრი მათგანისთვის იყო პირველი, ასე ვთქვათ, გამოცდილება თუ როგორ უნდა განეხორციელებინათ ესა თუ ის ოპერაცია. თქვენი კონტრიბუცია იყო ძალიან მნიშვნელოვანი. შეშინებულებიც იყვნენ და არ იცოდნენ და არც ჰქონდათ მოლოდინი, რომ ბანკი შეიძლებოდა მათი პარტნიორი ყოფილიყო და ჩვენ ზუსტად ჩვენ როლს ხედავდით იმ პერიოდში ასეთი ტიპის კლიენტებისთვის, რომ საბანკო მომსახურება მაქსიმალურად მარტივი და ხელმისაწვდომი ყოფილიყო. მაშინ სხვა სახელიც ერქვა ბანკს, მიკროსაფინანსო ერქვა, თუმცა შემდეგ საკმაოდ სწრაფად მოხდა ბრენდინგი და პროკრედიტის სახელით გავხდით ცნობილი. ეხლა მინდა გადავიდე მესამე ეტაპზე. მესამე ეტაპი ეხება იმ, ასე ვთქვათ, საერთო ცვლილებებს, რაც ყოველდღიურ ცხოვრებაშიც გვხდება, ეს არის დიგიტალიზაცია და მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია და ამავდროულად ჩვენი ფიზიკურ პირებზე უფრო მეტი ფოკუსი. და ის ინოვაციები, რასაც ჩვენ ვთავაზობთ ქართულ საბანკო სექტორს და ჩვენს კლიენტებს. და ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ახლა, იმიტომ რომ დაკავშირებულია უფრო სწრაფი და უსაფრთხო მომსახურების შეთავაზებასთან და ძალიან დინამიურია. ვიდრე კონკრეტულად ვისაუბრებთ ამ შეთავაზებაზე, რასაც უახლოეს მომავალში მომხმარებელს შესთავაზებთ, ამ 20 წლის მანძილზე ბანკის მთავარი გამოწვევა რა იყო? იცით რა, ეს მთავარ გამოწვევას ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ცვლილება, რაზეც ჩვენ ვიღებდით გადაწყვეტილებას და რაზეც ჰოლდინგი იღებდა გადაწყვეტილებას, იქნებოდა ეს თქვათ სეგმენტის შეცვლა თუ რეორგანიზაცია თუ უფრო დიჯიტალ მომსახურებაზე გადასვლა, რა თქმა უნდა, დაკავშირებული იყო სხვადასხვა გამოწვევებთან. და იყო ადეკვატური იმ მოთხოვნების, რომელსაც იმ შემთხვევაში სხვათა შორის ბანკი აყენებდა. და მე დარწმუნებული ვარ, რომ საბანკო სექტორი ბევრად უფრო მეტად განვითარებული, ანუ წინსწრებად განვითარებულია, ვიდრე ეკონომიკის დანარჩენი სფერო და ხშირ შემთხვევაში სწორედ ბანკისგან მოდის გარკვეული მომსახურებების თუ პროდუქტების, მე გულისხმობ პროდუქტებს, იმ მომსახურებებს, რომელსაც არა მარტო ბანკი იყენებს, არამედ ზოგადად ბიზნესი იყენებს, უფრო წინ
სწრებად არის განვითარებული და უფრო ადრეს თავაზობს ბაზარს, ვიდრე ბაზარში ამის მოთხოვნა გაჩნდებოდა. ამიტომ ბანკებს და მათ შორის თქვენს ერთგვარი ფუნქცია გაქვთ, ესე მოთხოვნის შემქმნელები ხართ, მოთხოვნის ჩამოყალიბებლები ხართ, რომელსაც შემდეგ უკვე თქვენს პარტნიორებთან, თქვენს კლიენტებთან ერთად ხვეცთ. აი ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, კომენტარი არის და მინდა კონკრეტული მაგალითი მოგიტანოთ. საბანკო სექტორი განვითარებულია და ალბათ ერთი ნაბიჯით წინ არის, ვიდრე შეიძლება სხვა ეკონომიკა და ჩვენ ვიყავით, მე ვფიქრობ, ეგრეთ წოდებული ყინულმჭრელები, ჩვენ თავს ასე ვუძახით, უნაღდო ანგარიშწორების უფრო პოპულარიზაციაში, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ეკონომიკა ვართ, სადაც ნაღდი ფული საკმაოდ დიდი მასით ტრიალებს და რამდენიმე წლის წინ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მაქსიმალურად შეგვემცირებინა ჩვენს კლიენტებთან ურთიერთობაში ნაღდი ფულის მოძრაობა. ჩვენ ვართ ერთ-ერთი ბანკი საქართველოში, რომელსაც არ აქვს სალაროები. ამიტომ მომსახურებას, რა თქმა უნდა, ვთავაზობთ, არ ვცხოვრობთ ილუზიაში და გვესმის, რომ ნაღდი ფული ასე თუ ისე ამა თუ იმ მოდენობით ბიზნესებს მაინც ესაჭიროებათ და ფიზიკურ პირებსაც, რა თქმა უნდა, თუმცა ამ მომსახურებას ვთავაზობთ ჩვენი 24 საათიანი სივრცეების მეშვეობით. სადაც მათ შეუძლიათ როგორც თანხის შეტანა, ისე თანხის გამოტანა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ თქვენ ხართ ბანკი, რომელსაც სალარო არ აქვს, მაგრამ იმავდროულად 24 საათის განმავლობაში ფიზიკური პირი იქნება ის თუ კორპორატიული კლიენტი იქნება, მას მუდმივად შეუძლია მიიღოს ის მომსახურება, რომელიც სალაროსთან არის დაკავშირებული. შეიტანოს თანხა და აიღოს ეს თანხა. რაც პრინციპში ბევრი არა მარტო ფიზიკური პირისთვის, არამედ ბევრი კომპანიისთვის, ბევრი იურიდიული პირისთვის, რომელთა საქმიანობა ნაღდ ფულთან არის დაკავშირებული და ხშირ შემთხვევაში სამუშაო საათებს, მათ შორის ბანკების მიერ გახანგრძლივებულ სამუშაო საათებსაც სცდება, მათთვის ძალიან მომგებიანი იქნება თქვენი სერვისი. კი, რა თქმა უნდა, ვითუმეტეს ახლა ისეთი ქალაქში როგორც თბილისია, სადაც შეიძლება სამუშაო საათებში გადაადგილება რთულია, საღამო საათებში უსაფრთხო გარემოში ტრანზაქციების განხორციელება საკმაოდ კომფორტული არის. მაგრამ იცით რა, ეს არ ნიშნავს ასეთი სივრცის შექმნა იმას, რომ უნაღდო ანგარიშწორება, ან ნაღდი ანგარიშწორება გაქრება. ჩვენ ამავდროულად ვავითარებთ საკმაოდ დიდი ტემპებით ინტერნეტ ბენკინგს და ინტერნეტ ბენკინგით მომსახურების მიღება ზუსტადაც რომ არის უფრო მეტად უნაღდო ანგარიშწორებაზე გადასვლა. მე ვფიქრობ, რომ ინტერნეტ ბენკინგი არის ის მომავალი და ზოგადად ელექტრონული კომერცია არის ის მომავალი, რომელიც ზოგავს პარტნიორის, მე კიდე ერთხელ ყოველთვის ხაზს უსვამ, რომ თუ კი ბანკისთვის კლიენტი დარჩება კლიენტად და არ იქცევა პარტნიორად და კლიენტისთვის ბანკი არ გახდება საბოლოო ჯამში პარტნიორი, ალბათ ძალიან ძნელი იქნება განვითარებაზე საუბარი. მე ვფიქრობ, რომ ისინი აი დროის მაქსიმალურად ოპერატიული გამოყენება, მაქსიმალური სერვისების გამოყენება, რომელიც შესაძლებელია და ისეთ სამუშაო გარემოში, რომელ სამუშაო გარემოშიაც ბიზნესმენი, მენეჯერი, ფინანსისტი არის მიჩვეული მუშაობას, ის იქვე იღებს საბანკო სერვისს ინტერნეტ ბანკინგის მეშვეობით და ამით მისი ეფექტურობა უფრო იზრდება. შესაბამისად, თქვენი სერვისების გამოყენების ხარისხი, თქვენი სერვისების გამოყენების ალბათობა და სიხშირე უფრო იზრდება, თქვენც მოგებული ხართ ამითი და თქვენი პარტნიორიც. ხო, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს ამ დროს უსაფრთხოება და ჩვენ ზუსტად აი იმ ბალანსზე ვფიქრობთ, რომ იყოს მაქსიმალურად განვითარებული და მორგებული სერვისები, რასაც ვთავაზობთ ინტერნეტ ბენკინგის საშუალებით, მაგრამ ამავდროულად უსაფრთხოების მიმართულებით სხვა ბანკებისგან რა განგასხვავებთ? მაგალითად, თქვენი უპირატესობა რა არის? საბანკო სექტორის საკმაოდ დიდია კონკურენცია. რა არის თქვენი უპირატესობა? ნუ ხა ინტერნეტ ბენკინგი ისეთი სფეროა, რომელიც ძალიან ბევრ დეტალს მოიცავს. მე ამ შემთხვევაში მაშინ უნდა ვიცოდე სხვა ბანკების, ასე ვთქვათ, დეტალებში როგორ არის აწყობილი. ჩვენ გვაქვს საერთაშორისო პრაქტიკა და საერთაშორისო გამოცდილება, რომელსაც ვიყენებთ ზუსტად აი ამ უსაფრთხოების დიზაინის დროს და ეს ისეთი სფეროა, რომელიც მუდამ ითხოვს ყურადღებას და განვითარებას. ანუ აქ მოდუნების საშუალება მე მგონი არც ერთ მოთამაშეს არ აქვს საბანკო სექტორში და უნდა ფიქრობდე რისი გაუმჯობესება შეგიძლია. ჩვენ სიუჟეტში იყო თუ არ ვწდები და თუ კარგად მახსოვს და თქვენთან საუბარშიაც აღვნიშნეთ, თქვენ ეხლა გაქვთ ინოვაცია, რომელიც გულისხმობს ვიდეო იდენტიფიკაციას, რაც ასევე ზრდის მნიშვნელოვნად უსაფრთხოების თემას და ასევე ძალიან ხელმისაწვდომი და მისაღები არის თქვენი მოხმარება. ცოტა უფრო დეტალურად რომ
გვესაუბროთ ამ ეს არის ინოვაციური პროექტი, ისევე როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, Cash-in ATM-ის, რომლითაც პირველები ვიყავით საქართველოში. ვიდეო იდენტიფიკაცია ჩავუშვით ეხლა ბოლო 1 კვირის განმავლობაში, ჯერჯერობით ეს ჩვენი არსებული კლიენტებისთვის არის ხელმისაწვდომი და ეს პროექტი განვახორციელებთ გერმანულ კომპანიასთან ერთად. ამ პროექტის შინაარსი არის ის, რომ კლიენტს ბანკში მოუსვლელად შეუძლია ისეთი ოპერაციების წარმოება, რომელიც აქამდე ითხოვდა ბანკში მისვლას, მაგალითად ინტერნეტ ბენკინგის დარეგისტრირება. საომავლოდ ვფიქრობთ ახალი კლიენტებისთვის ანგარიშის გახსნასაც. საქართველოს მოქალაქეებისთვის იქნება ჯერჯერობით ეს, იმიტომ რომ გარკვეულ რეგულაციებსაც, რა თქმა უნდა ვაკმაყოფილებდეთ და არსებული რეგულაცია ჯერჯერობით მხოლოდ საქართველოს მოქალაქისთვის არის ეს შესაძლებელი. და აქ მნიშვნელოვანია ზუსტად ის, რომ ეს გერმანული კომპანია, რომელსაც აქვს ევრორეგულაციების მიხედვით შექმნილი სოფტი, იძლევა საშუალებას, რომ ეს პროცესი იყოს მაქსიმალურად უსაფრთხო და ამ სოფტის მეშვეობით, გარდა იმისა, რომ ხდება თვითონ პიროვნების ვიდეოზარის მეშვეობით იდენტიფიცირება, ასევე ხდება ამ პიროვნების მაიდენტიფიცირებელი საბუთის ყველა დაცული ნიშნის იდენტიფიცირება. ანუ ყალბის საბუთით ჩვენ ვიდეო იდენტიფიკაციის დროს, რა თქმა უნდა, ტრანზაქციას არ შევასრულებთ. ძალიან საინტერესო მომენტი რა გვაქვს საქმე. ეხლა აქამდე ბანკში ანგარიშის გახსნა იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი და ალბათ ყველაზე ხშირად სწორედ მაშინ მიდიოდი ბანკში. და ნუ ქეშის გამოტანის დროს უნებრივია. ნელ-ნელა ვატყობთ ჩვენ ცხოვრებაში, რომ ქეში უკვე საინტერესო აღარ ხდება, იმიტომ რომ ყველგან არის შესაძლებლობა იმის, რომ ელექტრონული გადახდა, ნუ ალბათ მე ვიტყოდი 90% უკვე დაფარულია ქსელი. ველოდებოდი, ნამდვილად ველოდებოდი, ამას გულწრფელად ვიძახი, ისეთ მომენტს, როდესაც ანგარიშის გახსნისთვისაც კი არ დაგჭირდებოდა ბანკში მისვლა და პარადოქსული სიტუაცია რაშია. სულ უფრო მეტად ვხდებით დამოკიდებული ფინანსურ ინსტიტუტებზე, გააფართოეს მათ და თქვენც მათ შორის აფართოებთ იმ მომსახურებების წრეს, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, მაგრამ სულ უფრო იშვიათად გჭირდება ბანკთან მისვლა. აი ეს არის ეს საწინააღმდეგო მიმართულებით სიარული, როდესაც უშუალო და პირდაპირი კონტაქტი გაქვს ძალიან შემცირებული და ამცირებ ამას, მაგრამ მუდმივად იზრდება დამოკიდებულება. ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, მე რამდენადაც ვიცი, თქვენ ხართ ყველაზე მაღალი რეიტინგის მქონე კერძო ბანკი Fitch-ის მიერ BB+-ი გაქვს. აი ამ ტექნოლოგიებზე ვისაუბრეთ, რაც ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო და კარგია. აქტივების რაოდენობით, საკრედიტო დაბანდებით თქვენ მეხუთე ბანკი გაქვთ. ხართ და არიან თქვენზე დიდი ბანკები. რა გაძლევთ აი თვითდაჯერების უნარს და რა არის თქვენი კონკურენციული უპირატესობა? კარგი კითხვა. დიახ, ჩვენ ვართ ყველაზე მაღალი საკრედიტო რეიტინგის მატარებელი BB+-ი, წელს ერთი საფეხურით აგვიწია Fitch-მა ეს შეფასება. ძალიან ამაყები ვართ ამის გამო, რაც შეეხება ჩვენს ასე ვთქვათ თვითდაჯერებულობას, მე ვიტყოდი ალბათ საერთაშორისო გამოცდილება და ჩვენი სტაბილურობა, იმიტომ რომ გადაავლოთ თვალი გასულ წლებს და იმ ფინანსურ შედეგებს, რაც ბანკს ჰქონდა, ჩვენ კრიზისის დროსაც არ ვკარგავდით, ვთქვათ, იმ მიმართულებას ფინანსური მომგებიანობის კუთხით და ფინანსური განვითარების და სტაბილურობის კუთხით, რაც ბანკის სტრატეგიით იყო განსაზღვრული. ანუ გვაქვს გრძელვადიანი მდგრადი განვითარების, ასე ვთქვათ, მოლოდინი. ეს არის ჩვენი სტრატეგიის ნაწილი და ასევე ვიტყოდი, რომ კლიენტებისთვის, ბიზნეს კლიენტებისთვის ვფიქრობ, ვართ ერთ-ერთი ძალიან სანდო ბიზნეს პარტნიორი ამ ქვეყანაში. ეს ალბათ გარკვეულწილად იმითაც შეიძლება აიხსნას, რომ ჩვენ არ გვაქვს სხვა დამატებითი, ვთქვათ, ინვესტიციების სხვა მიმართულებებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ. გილოცავთ, გისურვებთ წარმატებებს და იმედია მომავალშიც იქნებით ჩვენი სტუმარი. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ხვალ 15 საათიანი მოამბის დასრულებისთანავე ისევ პირდაპირ ეთერში ვართ და არ დაგავიწყდეთ ყოველი სამუშაო დღის 4:00-ს ჩვენი საქმიანი პარტნიორობის დროა. ნახვამდის.